გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. თქვენ უყურებთ ფორსის რიგით მეორე ვიდეოს და თქვენ ამ ვიდეოში უნდა ისწავლოთ თუ როგორ შევქმნათ საკუთარი ეფალადი ბევრი პრობლემის გარეშე. Ну, პირველ რიგში მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოში ბევრი მაღაზია ამაში იღებს ფულს, რაც არის მაგარი მონამუსობა, იმიტომ რომ Apple ID შექმნა არ მოითხოვს არანაირი დანახარჯი, რომ 5 წუთი ეკრანის წინ და Apple ID შექმნილია. Морча, агарაფერი აღარ არის აქ საჭირო და რაში იღებენ ფულს იმას ვერ ხვდები. Могут ბევრი ლაპარაკის гараჟში გადავინახოთ ჩემი iPad-ის ეკრანზე. შევდივით საქმეს უკვე iPad-ის ეკრანზე. Უნდა გავხსნათ App Store. Მოძებნოთ ნებისმიერი უფასო აპლიკაცია, სულ ერთია რომელი, ან თავი რა იყოს უფასო. Და დავაჭიროთ გადმოწერას. ამოვარდება უკვე შევქმნათ ახალი Apple ID, ან გამოვიყენოთ უკვე არსებული Apple ID. დავაჭიროთ შევქმნათ ახალი Apple ID. ქვეყნებში მივთვით ამერიკის შეერთებული შტატები აუცილებლად. დავთანხმოთ ყველაფერს. პირადი ინფორმაცია იქნება დაფარული ვიდეოში. აქ უკვე უნდა ჩავწეროთ ჩვენი მეილი, რომლის პაროლიც აუცილებლად უნდა გახსოვდეთ, რადგან დადასტურება უკვე მოგვიწევთ თქვენს იმეილზე. იმეილის გარეშე ვერ გააქტიურებთ საკუთარ ეფალაიტს, ასე რომ უნდა გახსოვდეთ პაროლი. პაროლს გადავახტეთ. უკვე უნდა მივუწოდოთ სამი საიდუმლო კითხვა, რომლის პასუხიც აუცილებლად უნდა გავხსოვდეთ, რადგან მომავალში ძალიან გამოგეთქვა, თუნდაც ეს იქნება პაროლის შეცვლა, რამემს გავსიქმედება. აუცილებლად დაიმახსოვრეთ პასუხები თქვენ საიდუმლო კითხვებზე. შეგვიძლია დავწეროთ დამატებითი იმეილი თავის დასაზღვრად, მაგრამ მე პირადად ამას არ გავაკეთებ, რადგან არ ჭირდება. თქვენ კი უმჯობესია რომ გააკეთოთ, რადგან მომავალში გამოგეთქვა, თუ რამ დაგაუწყდეთ ამ იმეილზე. და ამ მეილის საშუალებით უკვე გააქტიურებთ ახალ ეპლაიტს. ეხა გავუკეთოთ ანჩეკი ორივეს, რადგან ეს არაფერს არ გჭირდება, იმიტომ რომ უაზროდ უნდა მოგვიდეს მოძრაობის შეტყობინებები და არც გამოგვადგება არაფერში. Payment information-ში მივითოთ ბარათი არ არსებობა, none. არც iTunes-ის gift card-ი არ გვაქვს, ასე რომ დავტოვოთ ეს ველიც არიელი. დავწეროთ მისის ასე უკვე თქვენ ზედა მოკიდებული. დავწეროთ სახელი, გვარი. მიუწოდოთ ჩვენი მისამართი, სულ ერთია რომელ ხუჯას მიუწოდებთ, ამას არავინ არ მიაქცევს ყურადღებას. ხოლო უკვე ქალაქში აუცილებელია მიუწოდოთ ლოს-ანჯელესი და შტატში კალიფორნიის შტატი. ZIP კოდი უნდა ჩავწეროთ 9301 9001. ჩავწეროთ მობილურის ნომერი, სულ ერთია რაც ჩაწერთ, ნებისმიერი კომბინაციით ჩაწერეთ მობილურის ნომერი და დააჭირეთ next და დაელოდოთ. ეხლა კი უნდა გადავიდეთ ჩვენს მეილზე და დავადასტუროთ ეფლის მიერ გამოგზავნილი მეილი. უკვე მოსულია, როგორც ხედავთ, გადავიდეთ და დავაჭიროთ verify now-ს. კიდევ ერთხელ შევიყვანო ჩვენს მიერ ჩაწერილი პაროლი რეგისტრაციის დროს, რომელიც მივუწოდეთ და დავაჭიროთ continue-ს. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ Apple ID წარმატებით შეიქმნა. თქვენ უკვე შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს Apple ID App Store-ზე, iTunes-ზე, ნებისმიერ ამაში გადმოჭაროთ უფასო აპლიკაციები, შეიყვანოთ iCloud-ში. თავიდან შეიძლება რამდენჯერმე დაგჭირდეს პაროლი შეყვანა Apple ID-ში, მაგრამ ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ახლა კი დავტესტოთ და ჩავწეროთ Mario ჩვენს iPad-ში. როგორც ხედავთ, გადმოწერა უკვე დაიწყო და ყველაფერი გამართულად მუშაობს. ახლა კი გადავინახოთ ისევ ჩემს სახეზე. ვიმენდავნებ რომ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო და ისარგებლეთ ამ ვიდეოთი და ეს მართლაცია, ძალიან გთხოვთ რომ გააზიაროთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი, რადგან ყველაზე მაგარი ჯერჯერობით ჩვენს კიდევა თქვენი გაზიარებები. წინასწარ უნდა გაგავრცელოთ რომ 10 ვიდეოზე იქნება გათამაშება, გათამაშების პირობები ჯერჯერობით არის უცნობი, ხოლო შემდეგ ვიდეომდე შვიდობით. უკან მოხედვა ძლელია შვიდობით სათქმელიც არაფერია.